ვინდა რატომ დასდევს სააგენტო ინფოცხრის ზესტაფონის ჯგუფს, რეგიონული საინფორმაციო ცენტრები პროკურატურას დევნის ფაქტების გამოძიებას სთხოვენ. შიდა, ქართლის, კახეთის, აჭარა-სამეგრელო-ზემო, სვანეთისა და მცხეთა-მთიანეთის საინფორმაციო ცენტრები რეაგირებისკენ მოუწოდებენ სახალხო დამცველსა და არასამთავრობო ორგანიზაციებსაც. დაუშვებელია ადამიანის დევნა აზრის გამო. სისხლის სამართლის კოდექსი ჟურნალისტის საქმიანობაში ხელი შეშლა დასჯადი ქმედებაა. ნათქვამია საინფორმაციო ცენტრების განცხადებაში. ამ განცხადების გავრცელების პარალელურად ცნობილი ხდება, რომ დევნის ფაქტებით უკვე დაინტერესდა სახალხო დამცველის. შეგახსენებთ, რომ დაუდგენელ ადამიანთა შვიდკაციანი ჯგუფი ინფოცხრის ზესტაფონის გადამღებ ჯგუფს ერთი კვირაა კამერებითა და მიკროფონებით დასდევს და პროვოკაციულ შეკითხვებს უსვამს. სააგენტო ჟურნალისტებს ფსიქოლოგიური ზეწოლის ფონზე უწევთ მუშაობა.